ჩემი გამომწერი ხარ, 50 ლარს მოგცემ. მანახებ, რომ ჩემი გამომწერი ხარ? აქ არ მაქვს ტელეფონი. ტელეფონი არ გაქვს? ჩემი გამომწერი ხარ ისე? კი? YouTube-ზე და ყველგან გვიყურებს ბავშვი საერთოდ. თუ მომიყვან მეგობარს, რომელსაც გამოწერილი ვეყოლები, 60 ლარს მოგცემ, თოხონც უნდა გაიყოთ. კაი? ეს ბიჭი, ეს და ეს. მოდი ჩემთან, მოდი. ინტერნეტი არ მაქვს. რა პრობლემაა? რატო არა მაქვს ტელეფონი, ჩო? მიდი აბა ჩაწერე ჯერები. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი. რათა რაც შეიძლება მეტი ფული, უფრო ბევრი ფული დავარიგოთ. გამოწერილი არ ვყავართ. კაი, კიდე შანსს გაძლევ. კიდე შენ ერთ მეგობარს თუ ვეყოლები გამოწერილი. მოდი, დამოსავს მოგცემ. აჰა, გამოწერილი ვყავართ ბავშვს. არ შორიდან მანახე და გამოწერილი მყავხარ. ყავხარ. გამოწერილი მყავხარ. ერთი ვერი ხარა თქვენი და უნდა მენახა. ბოლოდებოდი აქ? ხო. რას უზავთ ბავშვებო ამ ფულს? იქეიფებთ? სულ 5 ლარიანებში მაქვს. მიიღებთ ბავშვო 5 ლარიანებს? აჰა, თქვენ ეს 60 ლარი. როგორ აპირებთ ქეიფს? რის ყიდვას აპირებთ? არ ვიცი, დიდი ალბათობით წვენებს ვიყიდით. ჩიფსებს. კიდე? შეიძლება ნაყინებიც ვიყიდოთ რა, ბავშვი ვართ, ვიყიდეთ ყველა სათითაოდ რა. არავის ისე არ დავტოვებთ. აჰა, რა კაი ბავშვები არიან. მე არ მიყიდით ნაყინს? კი, ვიყიდე. კაი, მე დიეტაზე ვარ, სხვათა შორის დიეტაზე ვარ და სულ თქვენი იყოს მე როგორ წადი. გიოს ვიყიდე. გიორგის დიეტაზე. როგორ მიყვარდა ბავშვური ქეიფი? ნაყინი, ჩიფსი და წვენი. ამაზე მაგარი ქეიფი არ არსებობს. თქვენ კიდე არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა.